მოგესალმებით Echo Chamber-ის სტუდიიდან. დღეს გვყავს ძალიან მაგარი სტუმარი, აი საოცარი სტუმარი ნატა. Instagram-ზე დააფოლოვეთ და ჩვენთან დავდებთ ყველაფერს როგორც ვდებთ ხოლმე YouTube-ზეც და Instagram-ზეც დავთაგავთ და ასე შემდეგ და შემდეგ გადახედეთ. ეხლა რას აკეთებს ნატა აქ ჩამოვწერე, იმიტომ რომ იმდენად მნიშვნელოვან საქმეს პირველში გამარჯობა. გამარჯობა. მიხარია რომ აქ ვარ. ძალიან სასიამოვნოა, ესე იგი იმდენად მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს, რომ ესე ორი სიტყვით ვერ წარმოვადგენ, ცოტა ვრცლად უნდა წავადგინო, ამიტომ ჩამოვწერე და ხა კარგად მომისმინეთ. ნატა თავისი საავტორო პიროვნული და პროფესიული ზრდის პროგრამებით ეხმარება ადამიანებს სურვილების რეალურ ნაბიჯებად ქცევაში და საკუთარ ღირებულებებთან შესაბამის წარმატების აშენებაში. ანუ ნატა ჩვენ შინაგან ბუნებას ატრიალებს უკეთესობისკენ, გვეხმარება უბრალოდ რომ ამოვატრიალოთ უკეთესობისკენ და ჩვენ თვითონვე ვიგრძნოთ თავი კარგად, მშვიდად და ბედნიერად. ასე რომ თუ გვაინტერესებს სოციალურ ქსელებში იგი გაგვიზიარებს პირად გამოუცდილებებს და შთააგონებს ახალგაზრდებს, რომ გარეგანი ცვლილებები შინაგანიდან იწყება და რადიკალური პასუხისმგებლობის აღებით იმაზე მეტის გაკეთება შეგიძლიათ თქვენ ყველას ხალხო, ვიდრე წარმოგიდგენიათ. ეს არის ჩვენი ნატა. ნატას აქვს ძალიან კარგი პროგრამებიც, ხო? და შემდეგ რასაც მე გზადაგზა ვისაუბრებთ. ახლა ნატა პირველი მოდი პირდაპირ კითხვით დავიწყებ და მე გზაში კარგად გამოგვივა წაჭორავება. ერთ-ერთ ვიდეოში ნატას უდევს ესეთი რაღაც სხვადასხვა რაღაცას ეხება მისი ვიდეოები, მაგრამ აი მე რაც დამაინტერესა და ამოვიღე იყო როგორ გამოვიყურები სანაპიროზე ნეტა ამჩნევს ყველა როგორი მომატებული ვარ. გაქვს ეგეთი ნათქვამი და იქვე ამბობ რომ რაღაც საუკეთესო მოგზაური შენი ცხოვრების ერთ-ერთ საუკეთესო მოგზაურობაში იყავი და სარსრულებით ვერ აღიქვი, ანუ მხოლოდ ტანზე არ იყო, ხა რა თქმა უნდა, მან საუბარი ზოგადადაც ბერძნიერებაც ვერ შეიგრძენი და ერთ-ერთი მიზეზიც ესეც იყო, რომ აი ვინ რას ფიფიქრებს, როგორ ტანზე ხარ, 2 კილო მომატებული გაქვს თუ არა, სადღაც რომელი ქვეყანა არ ვიცი, აი ვის რა შეაინტერესებს ხო რეალურად. აი მაგაზე გითხარი რატო გქონდა ეგ ზოგადად შენი შინაგანი შეგრძნებებიც გვაინტერესებს, არა მხოლოდ ფიზიკურ და გარეგნობაზე არ მინდა, ყველაფერზე რა. ძალიან საინტერესო კითხვა, მიხარია მაგით რო იწყებ, იმიტომ რომ ეხლა ჩამოვედი მეორე მოგზაურობიდან და აი პირველად ვიგრძენი, რომ აი მაგრა ფეხებზე მივიდა რა. და ეხლა ვარ მომატებული ბევრად ვიდრე მაშინ და დიდი ხანი არ მივარჯიშია სხვათა შორის და ობიექტურად ეხლა მეტი მიზეზი მქონდა იმისთვის, რომ ნერვიულობა დამეწყო რა. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ შინაგანი მდგომარეობა არის ხოლმე უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე ის თუ როგორ გამოვიყურებით რა სინამდვილეში და ხო ეგ მოგზაურობა იყო დაახლოებით 3 წლის წინ, როდესაც აი პიკში ვიყავი ჩემი ღელვის შინაგანი ქაოსის, მუშაობდი მადრიდში ძალიან კარგ კომპანიაში, იქ სადაც მინდოდა რომ ყოფილიყავი ძალიან კაი ხელფასით, კაი თანამდებობაზე, მაგრამ ნუ შინაგანად ძალიან დიდი ქაოსი მქონდა და ტკივილი რა, არ მინდოდა მოკლედ იქ ყოფნა და ხო, ეგ გარეგნობაც რეალურად არ არის მხოლოდ სიგამხდრე რა, ანუ ეგ არ არის მხოლოდ ის, რომ სხვებს მოვეწონები თუ არა, ჩემთვის ყოველთვის წონა და კლება იყო დაკავშირებული რაც კონტროლთან რა, რომ ყველაფერი ცხოვრებაში ძალიან ცუდად მიდის, მაგრამ აი ეს მაინც შემილია რომ გავაკონტროლო რა და ჩემთვის ეს თემა კიდევ უფრო მგრძნობიარე არის, იმიტომ რომ მე ბულიმია მქონდა, არ ვიცი მაგაზე. არ მისაუბრე არსად ძალიან დიდი ხნის 5 წლის განმავლობაში მქონდა ბულიმია. ბულიმია, ვინც არ იცით, არის კვებითი აშლილობის ერთ-ერთი ფორმა. ხო, როდესაც ადამიანი იღებს იმაზე მეტ საკვებს, ვიდრე შეუძლია, რომ დაიტიოს ორგანიზმში და მერე ირევს გულს. ხო და ეგეც არასწორად გონია ხოლმე რა, რომ კლება და გარეგნობა მხოლოდ რაღაცა იმაზე არის დამოკიდებული, ეგ არის რაღაც მართვის, ცხოვრების მართვის მექანიზმი, რომ ჩემ შემთხვევაში ბულიმია გამოიწვია ძალიან დიდმა სტრესმა, ამერიკაში წავედი როგორც გაცვლითი მოსწავლე, აღმოჩნდი საკმაოდ ისეთ ოჯახში, host families რასაც ეძახიან და მოკლედ მაგ სტრესმა მიმიყვანა იქამდე, რომ უცებ ძალიან ბევრი ჭამა დავიწყე. და დიდი ხანი ყავი იმ ოჯახში? 3 თვე ვიყავი, მე შევიცვალე. დიდი ხანია კი. კი, მე შევიცვალე. არა ზოგადად საზღვარგარეთ ყოფნა არც ისე
ვითომ ხო რაღაც მეც რო წავედ და რაღაც ხوانა არც ისე მარტივი ამბავია რა სხვა ქვეყანაში რომ მიდიხარ რამდენი წლის იყავი მით 17-ის მით უმეტეს აი შენ რამდენი წლის იყავი მე 20-21-ის და თან მე ბიჭიკო და მაინც აი ვითომ რა საზღვარგარეთ ყველაფერი რაღაც აი ძალიან არცუნია და აი მაგაზე ნატას აქვს ხოჩერს არაერთხელ შემხვდა ვიდეო ძალიან კარგი ანუ აი შევიგრძენი ეგ ვიდეოები როცა ამბობ რომ აი გონია რომ თითქოს სადღაც ამბობ მეც როგორ აი გონია რომ თითქოს რო წახვიდე საზღვარგარეთ რო წავალ საცხობოთ იქ უკეთესად ვიქნები და ამით აი რაღაცა მომავლის რაღაც იმედს იტოვებ რომ ვითომე კარგად იქნება არა და რეალურად არ იქნება იმიტომ რომ ყველაფერი შინაგანი და ბუნებიდან და რა ვიცი რის გამოდის ეგ შენ გვითხარი ეგეც აი იმ ბულიმიას თემას დავასრულებ მე მაგაზეც მიაზრი მაქვს იმიტომ რომ ესე განზოგადებას ვერიდები ხოლმე იმიტომ რომ ვიღაცისთვის მართლა შეიძლება ძალიან სასიამოვნო პროცესი იყოს უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე რომ თავიდანვე აღვიქვათ რომ იქ 64 არ არის და აი არ არსებობს დედამიწაზე 64 სადაც ყველაფერი კარგად არის და შიგნით ვერ ხარ კარგად რავი ხო და ნუ ობიექტურად იქ პრობლემები იზრდება იმიტომ რომ რაც ბიუროკრატიული პრობლემები ახალი ხალხი ახალი ენა ობიექტურად იქ უფრო რთულია რა ნერვული სისტემისთვისაც და ყველაფრისთვის ყოფნა მაგრამ ეს რაც მიზანი თუ გაქვს დიდი უნდა წახვიდე ხო ანუ მაგაზეც და ნახო at least წადე შეგიძლია და ნახოთ ხო 64 არსად არ არის კარგი და რო დავასრულოთ ბულიმიის თემა როგორ ანუ ამერიკაში დაგემართა იქვე კი ამერიკაში ზუსტად ის მომენტი არ მახსოვს როდის მოხდა ეგ პირველად რა მაგრამ ისეთ ოჯახში ვცხოვრობდი აი თქვენთვის საინტერესო თემა არის ცხოვრობდი ქართულად არ ვიცი რა ქვია ობის ზედმეტად ჭარბწონიანი ოღონდ ისეთი რომ საქართველოში ეგეთი ნალახი არ მყავს 150 და ზევითაიო კილო იყვნენ იმდენად უჭირდათ გადაადგილება რომ აი დიდ მაღაზიაში რომ მივდიოდით Walmart-ი არის რაღაც გუდვილი თუ მარმაზარი და ხდებოდნენ მანქანებში და თვითონ მაღაზიაში დადიოდნენ მაგ მანქანებით და ნუ მე თავიდანვე რომ დავინახე ეს ადამიანები რაღაცა გამკრა რომ ვაიმე მაგრამ მეთქი მაინც მადლიერი ვარ რომ ამერიკაში ვარ კულტურას ვეზიარები ის ეს და უკვე წარმოვიდგინე იქ რა ხდებოდა იქ იქნებოდა კოკა-კოლა 20 ლიტრიანი 2 კილოიანი ჩიფსები და გეგენია ვიცი გეგენი როგორ პოსტნეული და ხორცი არა იქ დაივიშე რა პოსტ დომინოს პიცები ბურგერები პასტაკლებით $5 მოდის რა 4 დიდი პიცა და მაგას ჭამდით სულ და ამ სტრესს დაემატა ის რომ აი ეგრე უცებ მე არასდროს არ მომემატებია 10 კილო ცხოვრებაში ეგრე უცებ ფიზიკურად მე ეხარ ასაც ფიზიკურად შანსი არ გაქვს მან თქონა 1%-ს არ ქონა შანსი რომ აი არ დაგეწყო ჭამა ხო რა აი ვერ წარმოვიდგინე რა უცნაურია რომ ერთ დღეს გავიღვიძე და უცებ ანუ ეგეთი რამე არასდროს არ დამარცხე ალბათ ძალიან შეშუპება და სითხის შეკავება დაემართა და ძალიან არაშეჩოულ საკვებს იღებდი და შენმა ორგანიზმმა რაღაცა ერთ წამში ცოტა ხანი გაქაჩა სანამ იცოდა რასაც იყო მიჩვეული და ასე შემდეგ და არა თან ახალგაზრდა 17 წლის მოზარდი მენა ხო თან ცოტა მაგ პერიოდში მაინც გარდატეხის პერიოდი აქ ჯერ ქალის ორგანიზმს და მაგიტო ეთყობა ძალიან კარგი მერე ხო და მოკლედ შევეჩვიე რაღაცა საჭმლით დამშვიდებას, ჩემი სტრესის, იმიტომ რომ საკვებს რო ვიღებ თქო გამოიყოფა რაც ჰორმონები და ეგზნობ ცოტა ხანს. რეალურად ხო იგივე სიამოვნების მიღება არის რა, როგორც ალკოჰოლით შეიძლება მივიღოთ სიამოვნება, ეგრე საჭმლითაც რა არ აქვს მნიშვნელობა რას იღებ, აქ გამოიყოფა რა. თან იმათაც ისეთი საჭმელი ქონდათ რომ პირდაპირ ხო ეგრე ბურგერი, ჩიპსი, კოკა-კოლა, შაქარი მინ. და ნუ ეგრე ასე თქვათ დავამუღამე ეგ რომ საჭმელი მშველოდა, ანუ გაუცნობიერებლად რა თქმა უნდა და მე უბრალოდ ვერ ვიტანდი შეგრძნებას და გულს ვირავდი და ცოტა ხანი შვება მქონდა, მაგრამ ეს დამოკიდებულება ხო, მეგეთი რამე არის, რომ შვება გაქვს, მაგრამ რამდენიმე წუთში იმაზე ქვემო ჩამოდიხარ, ვიდრე ჭამამდე იყავ, ხო, ანუ საბაზო. უფრო ცუდად ხარ. და ციკლი იკურება, რომ რადგან უფრო ქვემო ჩამოდიხარ, მე კიდევ უფრო გჭირდება რომ მიიღო და ესეთი მანკიერი წრე შეიკრა ჩემს ცხოვრებაში და 5 წელი მოკლედ
გავატარე მაგ კონდიციით. თან 5 წელი იყო მანდ ამერიკაში. არა, 5 წელი მქონდა ბულიმი. ხო. თან ესეთი რაღაცა არის, ამ მწვენო და არავინ არ იცოდა დედამიწის ზურგზე რომ ეს მქონდა, ამიტომ რომ ეხა სამარცხვინო რაღაცა მეგონა ნამდვილად არაფერი არ არის. ეხა კი იცია. ეხა არა, იმ დროს პატარა რო ხარ ხო? აი ესეთი რამეა, რომ ძალიან ჩუმად აკეთებ რა, აი როგორც ალკოჰოლიკები ჩუმად რო სვამენ, შენი რიტუალი გაქვს რა, ჩუმად გადიხარ და მარტო გძნობ თავს მაგის გამო და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ წონაშიც ვერ იკლებ. მაგაზეც რო დავიწყე მე კითხვა, თურმე ეს ბულიმია ვისაჭერს, ნუ ანორექსიაში თუ არ გადაოვიდა, ეგ თქვენ იცით ალბათ, რომ პირიქით ცოტა ოდნავ ის, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი ბოჭკოს იღებ შენ, თორე კალორიები ჩასულია. რო გადაგდის ხო რა, 100% ნამდვილად არა, მაგრამ ძალიან დიდი ნაწილი გადადის მაინც და იმას იღებ, რაც მონელებაში და ასე შემდეგ უწყობს ხელს და ყველაზე მნიშვნელოვანია იმას იღებ და იტოვებ კალორიებს რა, ეგეთი რაც არის. ძალიან საინტერესოა, კი, ძალიან საინტერესო არის, მით უმეტეს რომ ასე დაამარცხე და დამარცხებაც არის და დამარცხება ახლა. ხარ ესეთი გარეგნობის გარდაგარეგნობას თავი დაანება მიმღებლობა თავის და მენტალურად სად არის მისული ამ ყველაფრიდან, ამიტომ არაფერი არ არის შეუძლებელი, კიდევ ერთხელ დავწმუნდით მაგაში. კარგი, რომ დავბრუნდეთ მადრიდზე, ხო? მადრიდში, ანუ შენი ძახთი, რომ სამსახურზე ფიქრობდი, რომ ანუ სტუდენტობისას ვამბობ, რომ ფიქრობდი, ყველს ბედნიერი ვიქნები თუ რაც კონკრეტულად მადრიდი ქონდა, ხო? მადრიდში სწავლობდი. სწავლობდი და საცხოვრებლად ეს დარჩები ესე იგი მანდ და რაღაც სამსახური გინდოდა კონკრეტულად. მე ეგრე წავედი ინგლისში, კი. შენ სწავლობდი და გეგონა რომ იქ აყავდა. გამოქცევაზე ვიყავი ბოლოს. რატო არ ვიცი, მაგრამ ნუ კი, ეგრე წავედი და ნუ 18 წლის ვიყავი ამერიკის, მერე წავედი მადრიდში საცხოვრებლად, იქ ვისწავლე ბაკალავრი და ხო, შემდეგი სწორი ნაბიჯი მესახებოდა მადრიდში დარჩენა და რამე ძალიან მაგარ კომპანიაში. ხო და აი მაგას ვამბობ რომ მოგიტანდა მადრიდში დარჩენა და მუშაობა მომიტანდა უდიდეს ბედნიერებასო, ესე ამბობდი, ფიქრობდი და ერთად ვიდეოშიც გააჟღერა და მაგრამ არ მოგიტანა. და აქ არის უკვე აქ გადასვლა მინდა ასეთ გავაკეთოთ, რომ ბედნიერ ამას რამდენადაც მე ვიცი, არ ვიცი სწორად ვიცი თუ არა, ბედნიერების გადადებას ეძახისო ხალხიო, რომ ანუ იმ მომენტში, იმ წამს თუნდაც სადაც სწავლობდი და ასე შემდეგ არ იყავი ბედნიერი და აი რომ დავამთავრებ, აი რომ დავრჩები სამუშაო და აი რომ და მინდა პარალელ გავავლო ხალხი, ვისაც ზედმეტი წონა აქვს, ისინიც რომ ესე იძახიან, რომ აი 10 კილოგრამს რო დავიკლებ, მე ვიყიდი იმ ჯინსებს, მე ვიყიდი თუნდაც მოკლე კაბას რა რაღაც ესე და მე კაი ხასიათზე ვიქნები. მე კაი ხასიათზე ვიქნები. აი ამაზე მინდა რომ დაგველაპარაკო და აგვიხსნა და აუხსნა ხალხს, რომ ეს დღეს როგორ შეგვიძლია რომ ვიყოთ ბედნიერი, იმითით რაც გვაქვს, თუნდაც 10 კილოთი მეტი ვარ, თუნდაც თბილისში ვარ და არა მადრიდში და ასე შემდეგ. მე ზოგადად ძალიან ისეთ ფილოსოფიური საკითხი არის ძალიან ფორმა პირველ რიგში იმას ვიტყვი რომ აქ რომ მოვდიოდი ახლა რომ გამომიარეთ გზა მაქაინიდან ვიყურებოდი მზე იყო და ეგ მომენტი გამიჩნდა რომ რა მაგარია რა რომ მივდივარ პოდკასტი უნდა ჩავწერო საინტერესო ხალხთან და ნუ ეგ არის რეალობაში რაც გვაძლევს საშუალებას რომ აი წამიერად უბრალოდ დავფიქრდეთ ამაზე გულზე ხელი დავიდოთ და მაგარია რა მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ვღელავდე შეიძლება ეხლა რაღაცა ჩემს პროდუქტზე ვფიქრობდე მომავალში რა იქნება რა ეგ სულ არის რა რაღაც მთაზე რო აცოცდები მე კიდე უფრო დიდი მთა არის და ეგ ეგრეც უნდა იყოს მაგაში ვერ ვხედავ მე პრობლემას ვერანაირს მაგრამ თვითონ ის მომენტი რომ ადამიანები ავადებენ ხო ამას გადავადება ჩემ შემთხვევაშიც ეგ იყო უბრალოდ თვითმოტყუება რა ეგ არის თვითმოტყუება რომ ჩემი ბედნიერების გასაღები იმალება იმ რაღაცა პატარა რაღაცა ყუთში რა აი თუნდაც 10 კილოთი დაკლება რა ეგ არის პასუხისმგებლობის არაღება ზოგადად შენს თავზე დაფიქრება რომ საერთოდ რატო არ ხარ ბედნიერი დღეს მართლა 10 კილოგრამის გამო არ ხარ თუ სხვა რაღაცები ხდება შენ ცხოვრებაში რაც არ გაგაცნობიერებული არ ხარ იმ ურთიერთობაში, სადაც გინდა რომ იყო.
არ საქმიანობ იმას, რაც გულს გინთებს, ხო? ბევრად უფრო ღრმა არის ხოლმე ფესვი რა ამ პრობლემის და რადგან ამასთან შეხვედრა რთულია, ხო, ეხლა რამდენი ადამიანი შეუძლია რომ დაჯდეს და მართლა თვალი გაუსწოროს თავის პრობლემებს ცხოვრებისათვის. ეს არის გაქცევა, რომ ამიტომ თითქოს აი თვითმოტყუება რა, რომ აი ამას მონსტრს მე თვალებში არ ჩავხედავ, მაგრამ აი 10 კილოს რო დავიკლებ, მე ვიქნების ყველანაირი პრობლემა მომიგვარდება და ხო, ესე მუშაობს ზოგადად ჩვენი ფსიქიკა, რომ როცა არ შეუულია, რომ სიმართლეს თვალებში ჩახედოს, იგონებს რაღაცას, რაც ვითომ ბედნიერს გახდის. და ამასთანავე აი სხეულს რაც შეეხება. ეგეც არის ილუზია, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენ სხეულზე გქონდეს კონტროლი, ზოგადად რა. განსაკუთრებით ქალებს. შეიძლება 10 კილო დავიკლო, მე რაღაცა მარილიანი ვჭამო, წყალი მივაყოლო და მეორე დღეს გავიღვიძო შეშუპებულმა. 3 კილოთი მეტი ხო? 3 კილოთი მეტი ან რაღაც ციკლის ფაზაში ან დაურსული ან დრო გავიდეს დავბერდე ანუ ეს ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ სხეულს და ეგეც არის ილუზია, რომ ჩვენ ამ რაღაცაზე გვაქვს კონტროლი რა. როგორ მივიდეთ აი ამ სხეულის მიმღებლობამდე? რეალურად იცი როგორ არის? მან კითხვა მე ბოლოში კაი კითხვაც მაგ მიმღებლობაზე, მაგრამ ანუ აი იცი რა მაინტერესებს აი მივიღოთ ჩემ აი ხა მე და შენ უნდა მივიღოთ, მაგრამ ვიღაც ადამიანი ვინც ობის არის მართლა და ჭარბწონიანი იმან ხო არ უნდა მიიღოს. აი სად არის ეს ზღვარი, ეს ბოლოს კი მინდოდა მეკითხა, მაგრამ და მაინტერესებს. ბოლომდე მიღებაც ჩემი აზრით, აი რა ვქნა ესეთი გენი, რა ვქნა მარტივად სუქთები, რა ვქნა ხო, აი ბოლომდე მიღებაც არ არის. ბოლომდე მოდუნდი და არ შეებრძოლე მაგას, ეგეც ხო კი არ არის. შევეხეთ. ანუ თქვენი აზრით მიღება არის დაკავშირებული უმოქმედობასთან. ანუ მივიღე და არაფერს არ ვაკეთებ. ანუ არა, ნახე, არის ხალხი, რომელიც არიღებს, არაფერს არ აკეთებს და მიზეზებს იგონებს, არის ხალხი ეს ბოდი რა ქვია, ეს შეიყვარა შენი სხეულის ის რომ დაიწყო კამპანიები, ხო? ბოდი პოზიტივი. ანუ და მე მიყვარს ესეთი როგორიც ვარ და აი მე მიყვარს. აი მანდ განსხვავება არის რა, აი მიწი ძახის რომ მიყვარს და ესეთი რომ ვარ, აი მაგათ უფრო ვეხები, ვიდრე ვინც თან არც აკეთებს, თარცა არც უყვარს, თან წუწუნებს და თან ეს მაგათ კიდევ უფრო მესმის და აი ეს ბოდი პოზიტივი როცა არაჯანსაღია, ჩემ თვალში ზოგჯერ არაჯანსაღია ხა, იმიტომ რომ რეალურად სულ ვიზუალს თავით დავანებოთ, როცა ხარ 150 კილოგრამი, ჯანმრთელობას პრობლემები არის სერიოზული. დღეს თუ არა ხვალ აუცილებლად იქნება. აი მაგაზე მაინტერესებს უფრო. ხო, ჩემი აზრით მიმღებლობა ყველა ვარიანტში არის პირველი ნაბიჯი, იმიტომ რომ როცა ებრძვი შენ მიმღებლობა რას ნიშნავს, რომ შენ ხარ ძალიან დიდ განცდებში, ძალიან ემოციურ განცდებში, რაც პირი, ანუ თვით სიყვარულს არ განიცდი რა მაგ მომენტში და როდესაც ადამიანი მაგ მდგომარეობაში არის, მას არ შეუძლია დიდად მოქმედება, ის არის რაღაცა უსაფრთხოებას არ განიცდის რა, ადამიანს თუ თავისთავი ეზიზღება, თუ სახლიდან ვერ გადის და თუ ძალიან ემოციური ტალღები აქვს ამის გამო, მას ძალიან გაუჭირდება პროდუქტიული მოქმედება რა. იმიტომ რომ პროდუქტიული მოქმედებას სჭირდება ენერგია და ადამიანს, რომელიც მიუღებლობაში ხარჯავს ენერგიას, ხო, აი რას გავარ, აქამდე სად ვიყავი, ხო, რატომ მივედი აქამდე და თვითგვემა ამის გამო არ არის პროდუქტიული. პირიქით, როცა მიიღებ იმ მდგომარეობასაც ახლა ხარ და ნუ მოხვედი რა ამ მდგომარეობამდე, რა დარწმუნებული ვარ, რაც მიზეზები ქონდა, რატომაც მოხვედი აქამდე. ზოგს რაღაც სხვა ტიპის დამოკიდებულება აქვს, ზოგს საჭმლის რა. და როდესაც ამას მიიღებ, მე უფრო თავისუფლდება იმის ენერგია, რომ მართლა მოქმედებაზე გადახვიდე. სხვა შემთხვევაში შენი მთელი რესურსი მიდის ამ თვითგვემაზე. ფსიქოლოგიურად მე ასე ვხედავ. არა, ეგრეა ხო, უნდა ზუსტად იცოდე რაღაც აი რა პრობლემა გაქვს, რა მდგომარეობაში ხარ, რომ შესაბამისად მე სწორი გზა აირჩიო, სწორად დაგეგმო, ასე ვთქვათ. მე უბრალოდ იცი რაზე ვიძახდი, აი მაგას რო იმიზეზებენ, რომ აი რო იცის, რომ აი ზუსტად რა მიცი სადაცა და რა ნაბიჯებიც უნდა გადადგას, ეგეც იცის. მაგრამ ამ ნაბიჯების გადადგმა რო არ უნდა და რო იმიზეზებს, აი მე მაინც რავი, აი ცოტა
ისე ვარ რა, ცოტა შევჭამდა, ჩემი მეგობარის უჭამს და არც მე ცოტა შევჭამდა. ანუ ცოტა თან თვითონ იაზრებს, რომ ცოტა მეტი ძალისხმევა დაჭირდება, ვიდრე შერმა თავის მეგობართან უნდეს და აი ეგ ძალისხმევა რომ ეზარება და არ უნდა რო იმიზეზებს, რომ აი რა ვქნა მე ესე ვარ, აი ძალიან ისეთ საკითხია, იმიტომ რომ ჩვენც ყოველდღე ვიმიზეზებთ რაღაცას. ყოველდღე ყველა რა თქმა უნდა, კი. და რაც უფრო წარმოუდგენელი რამეა ზოგადად ჭარბიწონა რო გაქვს, ალბათ ძალიან მტკივნეული რამეა, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ადამიანი ხას უსვამს მაგას საზოგადოებაში რო გადის. ბოლომდე შეეგუე ძალიან რთული არის რა, აი არავის ხო, აი იქამდე ან თვითგვემა და თვით დადანაშაულება, ეგ არ არის პროდუქტიული, თორე რასაც თქვენ იძახით, ორივე აბსოლუტურად ეგრე ხდება ყველა სფეროში, რომ მისთვის მართლა ძალისხმევის ჩადება ამ ეტაპზე ძალიან რთულია. აი მართლა მიიღოს გადაწყვეტილება, ჩემთვისაც რთულია ხოლმე, რომ მივიღო გადაწყვეტილება, რომ დარბაზში დავიწყო სიარული და მათთვის ასმაგად რთულია. და რადგან ამას ვერ ახერხებენ, იგივე, რომ მოდი ვითომ ეს ყველაფერი ნორმალურია, რა გაქცევა ამ პასუხისმგებლობისგან იგივე თემა, რასაც მე ვიძახდი წერა. ზოგადად პასუხისმგებლობის აღებაც, აი ამ ბოლო დროს კიდე განსაკუთრებით არ მოწონს და არც უნდა არავის რაღაცა სუისი არიან რა. არა, მე მგონი პირიქით ამ ბოლო დროს უფრო დაიწყეს, ვიდრე ადრე ქონდა. ჩემი ბრანი არა, ძალიან ხშირად მესმის. ეს არა, ჩემი აი ეს რა სამყაროს ბრანი ეგ ესე მოხდა. მე სხვათა შორის რომ მე ხო ვიყავ ინგლისში და იქიდან წამოვედი და აი ძალიან ღრმად მაღაზია არ მიფიქრა, მაგრამ რო ჩამოვედი, სულ თავიდან ვიძახდი, აი იქ ხალხი არ ვარგა, იქ ამინდი არ ვარგა, რაღაცა სულ წვიმას, რაღაცა მაგიტო ჩამოვედი თქო რა. რეალურად აი უფრო ღრმად ვინ იცის, მაგრამ რაღაცა ეთყობა იმ დროს ისე ვიყავი, ჯერ ისეთი ბევრად უფრო ჩემი საქმეც რო აიღო, ჯერო და წებ ნაბიჯებზე ვიყავი, თვით დაჯერებაც არ მქონდა, თითქოს თვითკმაყოფილიც არ ვიყავი ცხოვრებაში, რაღაცა სხვა ხდებოდა, ვიდრე იქ რო სულ წვიმდა და ზუღრუბენი იყო და ხალხი რო რაღაც არ მომეწონა. რა თქმა უნდა, ხა წვიმის გამო არავინ არს წვიმაში თუ კარგად ხარ, შინაგანად წვიმაში კარგად იქნები ალბათ. ანუ ვერ გაიხსენი ემოციურად. ხო, აი რაღაც თან მეც ისე წავედი, რომ აი შენ ახლა საზღვარგარეთ 64-ში მივიღა და იქ უნდა გაიფურჩქნო და ეს რაღაცა. აი ინგლისში. რო ჩამოვიდა სანდრო მშობლები უბნებოდნენ, საიდან საცხოვრობდი და საჩამოხვედი. სადგაგიშვი დააკრატა ჩამო. მეთქი რავი არ ხდებოდა იქ არაფერი და აქ მერჩი უნდა ჩამოვედი უკან. თუ ისა უცნაური საქმე ხოლმე რა. და აი პასუხისმგებლობის აღებაზე აი ეგ არის ერთადერთი რამე, რაშიც მეორე ადამიანს ვერ დაეხმარები რა. ანუ ყველაზე მტკივნეული ასპექტი ცხოვრების ის არის, რომ როგორი მაგარი ფსიქოლოგიც არ უნდა იყო, ან კოუჩი, ან ნუტრიციოლოგი, პასუხისმგებლობის აღება არის მისი პასუხისმგებლობა. ვერაფერს ვერ უზავ, ანუ ვერ, იმიტომ რომ ეგ არის ცოტა სხვა ცნობიან. სხვა ცნობიერში გადასვლას ნიშნავს ალბათ. ცხოვრების მიმართ ადამიანს შენ ვერ შეუცვლი რა. იცი რა, დრო ალბათ დრო ჭირდება ყველაფერს. მაინც რაღაც მგონია, რომ ამ ბოლო დროს მგონია, რომ ცოტა ახალგაზრდა ასაკში უფრო რთულია, ყველაფერს გამოცდილება დრო უნდა და მე უფრო მოდის რაღაცების ახ თუ გინდა ისიც, მაგრამ მაგაში მე არ შევიჭრები, ჩემი კომპეტენცია არ არის, მე შენ გვასწავლე ყველაფერი. ესე ჯობია, ჩვენ რა გითხარით? აი მე ყველაზე ძალიან რაც მაწუხებს, აი ყველაზე ძალიან და სანდროს რომ ამას დამცეს, იმიტომ რომ სანდროს საერთოდ არ აწუხებს. რას იფიქრებს სხვა? აი ეს არის ჩემი როგორი სუსტი წერტილი, იცი და თან ვიცი რომ სუსტი წერტილია, აღქმული მაქვს, ვიცი, აი ყველაფერი ხო, აი სადღაც მოვისმინე თუ იაზრებ აი იმ წამს აი ამ წამს რაზე ფიქრობ თუ დაიჭერ და მიხვდები რომ არ უნდა ფიქრობ და არ მოგწონს და აი მაგას გას ეგეც უკვე ბევრს ნიშნავს ვიჭერ ვიაზრებ ყველაფერს შვებ მაგრამ აი ჩემ შინაგანს ვერაფერს ვერ უშვები ეს ჩვენ შეგვიძლია დავაკავშიროთ თუნდაც მართლა აუზზე თუ ზღვაზე გავედი და ვინ შევამხედავს რას იფიქრებს რამხელა ცელულიტ რამდენი ცელულიტი მაქვს რამდენი კილო ვარ და ასე შემდეგ თუ ნებისმიერ სხვას ყველაფერი ძალიან რა მნიშვნელობა აქვს რას იფიქრებს სხვას ზოგადად ხელს გიშლის ყველაფერში ყველაფერში გიშლის ხელს აბსოლუტურად თუნდაც რაც უნდა მიზანი კონდეს
აი მაინც ეგრო გიტრიანებს, აი სხვას სწორად ვერ გეგმავ რა. ყველაზე მარტივ ბედნიერებაში გიშლის ხელს. რაში უნდა გაინტერესებდეს სხვა რას ფიქრობს. აი რა მეკითხარი ამაზე. მე სანდროსნაირი არ ვარ მაგალითად მაგ ასპექტში უფრო მოწყვლადი ვიყავი სულ სხვა რა სიტყვა და მგონია რომ ზოგი ადამიანი მაგაში ბუნებრივად უფრო ძლიერი არის, მაგრამ მე არ მჯერა რომ შეიძლება აბსოლუტურად გაწყვეტილი იყოს რა, ვინმე ცხოვრებაში ეგ ძაფი, რომ აი ბოლომდე არ მაინტერესებს. ეგ შეუძლებელია, იმიტომ რომ სოციალური არსებები ვართ და წარმოუდგენელია ადამიანი, რომელსაც ეგ არ ანაღულებს რა რაღაც დონეზე, მაგრამ რამდენად მისცემ ამას ხო მე უფლებას შენ ცხოვრება განაგოს. სხვა შორის ამ კითხვამ ჩამithრია გუში რომ გამომიგზავნა შეკითხვები და ვიჯექი და ვფიქრობდი რა, აი ჩემი გამოცდილება რა არის მაგ მიმართულებით, რომ ზოგადად რაღაცების გაცნობიერება ძალიან მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა რა, აი აზროვნებით, აი შენ რაც საკეთებ, რომ დაჯდე და მართლა რაღაცა ფესვისძიება დაიწყო რა და დაუკვირდე, რომ კაი ხარ. რეალურად ეს ადამიანები ჩემს ცხოვრებაში სავარაუდოდ არასდროს არ შემოვლენ რა, რეალურ საფრთხეს ეგ ნამდვილად არ მიქმნის. უსაფრთხოდო არ მყავს, ჩემი ოჯახი მყავს, ანუ ეს ყველაფერი არის აზროვნება, ხო, რაც გააცნობიერო, მაგრამ ერთი გააზრება არ ყოფნის. აი დღეს გავიგე და всё არა, ძალიან დიდი ხანი ყოველ დღე თუ არა, რაც საჭიროა ვიაზრებ. მე რა. ხო, აი მაგას ვიძახი ზუსტად, რომ მაგრამ ჩემი გამოცდილებით და იმ ადამიანების, ვინც დღეს არის ჩემს ცხოვრებაში, თავარი არის მე მაქსიმართლით ცხოვრება, ხო? ანუ ეგ არის რაღაცა სიმართლე, რომელსაც მიაგნებ, მაგრამ სიმართლის დანახვა და მე მაგი ცხოვრება სხვადასხვა რამეა და ჩემ შემთხვევაში ცხოვრება იყო ის, რომ მე თუ გულით მინდა რომ წამოვიდე სამსახურიდან და გავხდე ინფლუენსერი თუ არ ვიცი, ვარ მიუხედავად იმისა, რომ ზუსტად ვიცი ვიღაცა დამცინებს, იტყვიან რომ ვაიმე ამ გოგოს არაფერი იქ არ გამოვიდა და ვიდეოების გაკეთება დაიწყო, ხო? მე ეს უნდა გავაკეთო. და აი თავიდან ყოველი ვიდეოს ატვირთვის მერე აი მაკანკალებდა რა. მაკანკალებდა კი არა, ვერც ვწერდი ვიდეოებს. კამერას წინ რო ვიდებდი, აი ყველაფერი მავიწყდებოდა და ანუ იმედენად მოცული ვიყავი ამ შიშით ხო ხვდები, მაგრამ აი მაინც გავაკეთე და ანუ მარტო გონება არ განაგებს რა ზოგადად ჩვენს ცხოვრებას. რა თქმა უნდა, მე სულ უნდა მოხდეს ამის გაცნობიერება, მაგრამ სხეულიც უნდა გამოყვეს მაგაში და სხეულს ჭირდება ეს გამეორება რა. ხო, ხეს ეგ რო გაიაზ მე რამდენადაც მაგამბავი ვიცი ჩემიდან აი გერთხელ რაც არ უნდა გაიაზრო, როგორც არ უნდა გაგინათდეს და ეს ხო ესეა მართლა ეგ დღეს კაი გახსოვს. ხვალ, ზეგ, მაზეგ და აი ბევრჯერ გააზრება უნდა რომ მე გავაზრებლათაც ჩაგიჯდეს სხეულში და ბუნებრივად შენმა მარტო როგორც ვთქვათ რა, ანუ ქვეცნობიერი და რომ წამოვიდეს, რომ ანუ ხო რა, ანუ გაგეთიშოს ეგ შეგრძნება, ასე ვთქვათ, რომ ვაიმე რაღაც აი ეს რას იფიქრებს ჩემზე, რომ მიეჩვევა ორგანიზმს და სხეულში შიგნით ყველაფერი ქიმიური პროცესები თუ რაც ხდება, ანუ შენ შესის ხორცდება შენსი, ასე ვთქვათ, რომ რაღაც აი ეგ ცრუნება მოხდეს, მაგრამ ნუ ძალიან უნდა გინდა ცრუნება, გაიაზრო და გამეორება ხო. ანუ დისციპლინაზე მაგალითად შენ რო იჯახი აი ბევრჯერ გავიაზრე რაღაცა, სავარაუდოდ აი იმ ჯერზე არ მესულ ხარ, რომ არ მივსულ არა, მე ვიცი რომ არ მივსულ ვარ. არ მივსულ ვარ, ვიცი. ახლა ხარ პროცესში. პროცესში ვარ, კი. იმიტომ რომ რამდენჯერაც გავიფიქრებ, იმდენჯერ ყოველთვის მიბრუნდება აზრი, რომ არასწორია რატო შვები, ანუ ეს უკვე პროცესია. უბრალოდ ეხა მჭირდება რომ აი რაღაც არ ვიცი, შევიგრძნო თუ რა ქვია ამას. თან რა მთენი ცხოვრება, რამდენი წენია ისე ხარ და ეხა შენ გინდა რაღაც რაღაც ერთ წელში თუ რაღაც რამოდენიმე თვეში მთენი 30 წელი თუ რამდენიც როგორ ცხოვრობდი შეცვალდა, ესე უცებ ცოტა რთული არის. ნამდვილად. ხო და აი რეპტილიურ ტვინს რასაც ეძახიან რა, აი მაგის ცოდნაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ხოლმე, რომ ეგ ბუნებრივია, ეგრეც უნდა იყოს რა რეპტილიური ტვინი, ჩვენი რაღაც ძალიან ძველი ტვინი, ის ნაწილი, რომელიც ასოციაციას უკეთებს მაგას სიკვდილთან, ხო, რომ მე თუ რაც გამრიყავენ ამ საზოგადოებიდან და მარტო დავრჩები, მე მოვკვდები და
გასაგებია რომ დღეს რაციონალურად ხვდებით რომ არ მოკვდებით, მაგრამ ჩვენში რაღაცა ნაწილი მაგას ვერ ხვდება და ეგ ევოლუციურად მაგის დანახვა ძალიან მნიშვნელოვანია და გარიყუნი და მარტო რო იქნები, რავი, ფიზიკური სიკვდილი შეიძლება არ იყოს, მაგრამ რავი, რაღაც მარტო დღეს არ არის, მაგრამ როდესაც ხო იყო და ამიტომაც მივხვდით რა, და ნერვული სისტემა, რომელიც კიდევ ყველაზე ძველი ნაწილი არის ჩვენი სხეულის. ნერვულ სისტემას, აი როგორც სანდრომ თქვა, ჭირდება გამეორება რა, უნდა დააგროვოს data, რომ აი თათუმ გააკეთა ერთხელ. და იგივე სიტუაციაში რომ მოხდები, ხო? და ნუ ჩაიწერება, რომ უსაფრთხოა რა და ხუჯერად. ხო, და მე ჩაიწერება, რომ და რა საინტერესოა ნატო, ესე კი ცალკეც უნდა შევხვდეთ მე და შენ. წიგნების კლუბზე უცებ გადავხტებებ, ნახე რომ წიგნების კლუბიც გაქვს, ხო? და ძალიან მომინდა სხვათა შორის გაწევრიანება და აი ერთადერთი რა იყო იცი რომ ონლაინ არის სულ ხო შეხვედრები. აი მე მინდა პირადად შეხვედრები. აი ისე მიყვარს, ძალიან არ მიყვარს ზოგადად მესმის რომ ძალიან მოსახერხებელია და ჩვენც ახლა სასერტიფიკატო კურსი გვაქვს თუ რა გვაქვს, ყველაფერი ონლაინ არის უმეტესად, მაგრამ ძალიან მიყვარს მე ეს პირადად ურთიერთობა შეხვედრები, რაღაც გარემოს შეცვლა, კაი ადგილას შეხვედრა. აი ამასაც თუ გაკეთებ, მე შენთან ვარ და წიგნის კლუბს ხურავ. უი რატო? არ უყვართ კითხვა? არა, ძალიან უყვართ და ძალიან ის იყო სასარგებლო ჩემთვისაც და ძალიან კაი რაღაცა იდეა იყო, მაგრამ აი ენერგიას ვეღარ ვანაწილებ მაგაზე და დროებით, მოკლედ ისეთ სისტემატიურობით, როგორც მქონდა, აღარ ვაპირებ ყოველ თვე და მეც მივხვდი, რომ ძალიან ბევრს რომ მუშაობ, უცებ თვეში ერთი წიგნი და ზოგი 500 გვერდიანიაც ფილოსოფია. თვეში ერთი წიგნი მეც მე ვერ მოვასწე, უკვე ვერა, ძალიან მიყვარდა ადრე კითხვა, ბევრს კითხულობდი უამრავს მეცაც ვიტყვი, მაგრამ ეხლა ვეღარ ვასწრებ. ადგილს ვეწებ, რომ ფიზიკური შეხვედრებიც დავიწყო, იმიტომ რომ მეც მაქვს. აი წიგნის კლუბი თუ არ იქნება, ესეთი საუბრები მით უმეტეს უფრო საინტერესო იქნება კიდე ჩემთვის, ვიდრე წიგნის კლუბი, იმიტომ რომ წიგნზე რეალურად დრო არ მაქვს. სავარაუდოდ მეც ეგ მინდოდა, რომ წიგნის კლუბის გამო შევხვედრილიყავი თქვენთან და მესაუბროს ყარა. ყველაზე გონდა. ხო, და მე მგონი აი ეგ შეხვედრები გააკეთა, ბევრად უფრო კარგი იქნება. პირდაპირ, ხო. რაღაცა პორტუგალიაშიც გქონდათ გასვლითი ტური, ხო? ეგეც ძალიან საინტერესოა ჩემთვის და მაგალითად ძალიან ბევრი რაღაც აღმოვაჩინე, იმდენ ეს ჩავიკეტე ამ ნუტრიციოლოგიის იმაში წრეში, რომ რაღაცა ცალკე სამყაროში კაი რაღაცები ხდება და მინდა ცოტა. ძალიან დაკავშირებულია. ძალიან. ყვება და შეგრძნებები და ხო რა, რამდენად ენერგია გიქნება, როგორ მართ, ეგეც ისეთია რა. რასაც ჭამ ის ხარში იგულისხმება ძირითადად რასაც ჭამ ისე გრძნობ თავს და ისე გრძნობ თავს არის ისე ცხოვრობ რა როგორ გრძნობ თავს ეს ისე ეგ მაინტერესებდა ანუ ძალიან კავშირშია ხო თუ აი ძალიან პრიმიტიულად ვიკითხავ ჭამ ცუდად აი როგორც შენი ამერიკელი ჰოსტეს თუ როგორც ქვია იკვებებოდნენ და თან მენტალურად ძალიან მშვიდი და დაალაგებული იყო, აი ალბათ რაღაცა არ ჯდება. აი ეგენი, აი გაზრების გაქვს საერთოდ სხეულის, იმიტომ რომ გრძნობელობაც არის. რას იაზრებდნენ, რასაკეთებდნენ? მე მგონი ვერ იაზრებდნენ. აი სუფთა იმ რაღაცა ცხოველური იმაზე იყვნენ და ну ზოგადად აი სხეულებრივი შეგრძნებები მე რაც პერიოდს საერთოდ არ მქონდა. თუ ადამიანი მაგალითად ყოველ ვიკენდზე სვამს, დიდი ალბათობით მისი მგრძნობელობა 100%-დან არის 10%-ზე ჩამოსული. ანუ რაცა რო ატკივდეს ან დისკომფორტი იგრძნოს, ვერ დააფიქსირებს მაგას, იმიტომ რომ ჩაყუჩებული აქვს. ალკოჰოლი ვიძახდა ის. ალკოჰოლი და სანდროძე. შხამია. მოდი, მაგკითხვაც მაქვს, მაგრამ ეხლა რახან შევეხეთ, მაგრამ შენ ამბობ, რომ საერთოდ აღარ სვავ ალკოჰოლს. ანუ იყო დრო, როცა სვამდი. ნუ ალბათ ნორმალურა ისე ყოველ ვიკენდს გართობა. ხო, ყოველდღიურად არ ვსვამდი. ყოველ კვირეუნიც რაღაც უცნაურად ხალხს ეცნობა და ყოველ კვირეუნის სმა არ არის ნორმალური. იმიტომ რომ გართობასთან, სოციალიზაციასთან არის ძალიან დაკავშირება გონია ხალხს, რომ თუ წახვალ კაფეში, რესტორანში, ბარში, სადაც ვიკენდზე, თუ არ დალიე, ვერ გაერთობი, იქნები გამორიყული სხვებისგან ალბათ, ხო? ეგრე არ არის, ეგრე ეგ ვარიანტიცა და მე მგონია რომ უფრო აი უნდებათ, იმიტომ რომ რაღაც ორშაბათი ხუჩავთ იმდენად სტრესი ქონდა, იმდენად დაიღალა, დაიძაბა, უნდა რომ მოეშვას და ეგ ტკივინები რაღაც 100%-ზე თუ გრძნობდა რომ რაღაც 10% იგრძნოს, რომ აი
აი ეგ მომენტი არა აქ რო აი გამორიყოლოთ ვიგზ რაღაც ისე ვიგზნობ თავზე მეტად აქ უფრო რომ უნდა რა აი ფიზიკურად უნდა ხო ნუ მოკლედ ადრე იყო რომ მე ეგრე მგონი არ შენობა არასწორია ადრე იყო რომ ჯამრთელობაში შევახოთ პირდაპირ დასაშვები არის სო ამბობდნენ ერთი თუ ორი ჭიქა თუ სამი ჭიქა ყოველდღიურადაც კიო ერთი კაცზე ერთი ქალზე ორი კაცზე ხო და დღეს უკვე ბოლომდე არ ვთქვამთ არ გამოუცხადებიათ, მაგრამ მივდივართ იქამდე რომ ალბათ გამოუცხადებენ მაგასაც რომ საერთოდ არც ერთი ჭიქა არასდროს არ არის კარგი, არც ერთი ყლუპი, არც ერთი გრამი ალკოჰოლი არ არის კარგი. და შენ რატო აღარ სვა მეგვითხარი? მე დიდი ხანი არ სვამდი, მაგრამ ეს ბოლო პერიოდი რამდენჯერმე მოხდა ესეთი ფაქტორი რომ დავლიე, მაგრამ რაღაც არ ქონია ამას ისახე რაც ადრე ქონდა. უბრალოდ ბოლოს იმ მომენტამდე მივედი, რომ ჩავთვალე, რომ ხელოვნური აკრძალვა იყო და აკრძალვას მირჩევნია, რომ რაღაც მომენტში დასაშვები იყოს და ექსპერიმენტი ჩავატარე და არ დავბრუნდი იმ სმის მდგომარეობაში, რაც ადრე მქონდა, ასე რომ მაინც არ არის ჩემი ცხოვრების ნაწილი, აი ძალიან იშვიათად. თუ შეიძლება 2 ჭიქა მაქსიმუმ დავლიო. ხო და ეგ იდეა ჩვეულებრივიც აი ეგ რას ვიძახდი რომ არ გთხოვს ორგანიზმი უკვე შენზე როა აი მეც რა რაღაც ძალიან თუ მინდა არანაირი პრობლემა არ მაქვს და უბრალოდ აი ეს არ მაქვს გინდა თუ არა რაღაცა დანიო მოეშვი მოდუნდი თორე ცხოვრება ნაცრისფერია ხო შენ ვარ გქ ძალიან დიდი პრობლემაა ეგ მე იმიტომ არ ვსვამდი რომ ძალიან სერიოზულად მივდექ იმ საკითხს თავის დროზე, იმიტომ რომ მე უნივერსიტეტში რო ჩავედი, პირველ წელს ყველა სვამდა უნივერსიტეტში. თან მითო. აი, ისეთი ადამიანი, რომელსაც მანამდე დალეული არ ქონდა, აი ყველა სვამდით და რაც ზედოზირებლად სვამდით, უცხოელი ბავშვები ერთად შეყრილები პატარა ესპანურ ქალაქში და მაგის მეც არაფერს არ ვაკეთებდით და მაგ წელმა შემაჩვია მოკლედ მე ალკოჰოლს. და აი ყოველთვის როცა რა ვიცი გარეთ გავიდოდი მეგობრის ანახავად ან გამოცდას დავწერდი და აღნიშნა მინდოდა და მოკლედ ალკოჰოლი იყო ყველაზე მაგარი მეგობარი რა და ისეთი რაოდენობით არ ვსვამდი რაც გონიათ ხოლმე რა რომ და სვამდა რომ დაანებო მაგრამ ძალიან ცუდად გამხადა ალკოჰოლმა გამოიწვია ჩემი პირველი ყველაზე ესეთი ღრმა დეპრესია და აი დეპრესიაშიც რო იწყებ ხო იცი ცოტა წყვას კოვიდის დროს აი მანდ მივხვდი რომ ეს უკვე აღარ არის სიყვარული ალკოჰოლის მიმართ ეს არის უკვე რაღაცა ძალიან დიდი გასაქცევი გამოსავალი მაგას ვიძახ მე უმეტესობა ჩემი დაკვირვებით შეიძლება ვცდები მაგრამ გაქცევის გამოსვამს და არა გამოსაჩავაბარე და მოდი აღნიშნავსია ეგ მიზეზია რომ რეალურად უფრო ღრმა ისაა რომ გაქცევა უნდა რა და მაგის აღიარება ძალიან რთულია. ანუ მაგის აღიარება განსაკუთრებით, როცა ბოლო სტადიებზე არ ხარ ალკოჰოლიზმის. ხო, ან ჩვენთან ითვლება, რომ თუ გონია მერე უკვე ხო დროა აღიარო, რომ პრობლემა გაქვს, მაგრამ თუ 18 წლის ბავშვი ხარ, ხო, ჯერ და ეგ არის პერიოდი, როცა აი გაცნობიერებას იწყებ ყველაფრის და აი მაგ დროს კეტავს საერთოდ ამ ნარკოტიკებით და ალკოჰოლით, ან ყველაზე ცუდი რამეა რაც მაგასაკში შეიძლება გააკეთო და მაგას ვაკეთებ. ანუ გძინავს მთელ სოფლიოს. აძინებს თან ეხლა შემოვიდა საქართველოში, ნუ ახლა არა უკვე დიდი ხანია, მაგრამ ნუ ჩემ ახალგაზრდობაში ნარკოტიკი დასალევი გასაგებია, მაგრამ ნარკოტიკი ესე არ იყო. მაქსიმუმ მოსაწევი ეგრეთ წოდებული პლანი რავი რა ქვია. მაგას თუ ეწეოდნენ და მე შემოიყარა ეს ამდენი კლუბური ნარკოტიკი ასე შემდეგ და ნუ მართლა საქართველოშიც თორე საზღვარგარეთ ალბათ დიდი ხანია ეს ყველაფერი არის და უფრო მეტად ჩაიძინა ხალხმა. მაგრამ ეხლა ვხედავ რომ ცოტა გამოფხიზლებას ადგენენ, რატომღაც ესე ვხედავ, აი მით უმეტეს ამ კლუბური ნარკოტიკების და ასე შემდეგ თვალსაზრისით. მე აღარ დავდივარ დიდად კლუბებში, მაგრამ 1-2 ჯერ რო ვიყავი მისული, ხო არ ვიცი ვერ ვიტყოდი მაგას. მე კუჩი საერთოდ არჩევს ვარ. ამიტომ კარგად იმდენაცნობს ან მოსაწევს დამოკიდებულება ან ალკოჰოლზე იმდენს და ხო აი ის დაახლოებით 2 წელი საერთოდ არც ერთი წვეთი არ დამილევია და ეგ იყო ალბათ ყველაზე მაგარი პერიოდი ჩემს ცხოვრებაში. ყველაზე მაგარი რამე რაც ადამიანს შეუძლია გააკეთოს. ის ვისაც აქვს სიყვარული ალკოჰოლის მიმართ აი 2 წელი რო არ დალიო, თან ისეთ ახალგაზრდობაში რა, აი ძალიან
სხვაგან გაგიყვანს და ზოგჯერ კარგი არის რომ სოციალური წესებიდან გამოხვიდეთ რა თქმა უნდა. და ეხლა რომ დავინახე რომ ალკოჰოლი არ არის რა ჩემი ცხოვრების ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ნაწილი ადრე მეგონა რომ ვერ გადავრჩებოდი მაგის გარეშე რომ აი მეგობარს როგორ დაველაპარაკო რესტორანში როგორ ჩავხედო ადამიანს თუ აბა რა ვაკეთო აბა თან ისეთი ხალხი რო ყავს ვინც რეალურად არ გაინტერესებს უბრალოდ სვამთ ეგ არის თქვენი კავშირი ეგ არის ძართული თუ არ დანიო მე მაგაზე სხვა შეს აი მეც შემა მე უნივერსიტეტში ვიყავი ყველა სვამდა და ძალიან მე ვიყავი მარტო ვინც არ სვამდი რა სანდრო შენ ძალიან ლოგიკურად გადახვედი შენ პროფესიაში ყველანაირად უხდები ჩემი ყველა ჯგუფენ აი სადმე შეკრება იყო თუ სახში სადღაც ყველა სვამდა ძალიან და სხვა შეს ეხა რო დღევანდელი გადმოსახედიდან იქ უყურებდი თავიდან რა რამოდენმე რაღაც არ მომეწონა რაღაც მაგრამ თავარი რა იყო რა რამოდენიმეჯერ ყველამ რო ძანია და მე რო ვნახე ისინი რა მდგომარეობაში იყვნენ აი ეთქი რა ეს რა ხდება სემინარია ნუ ვაფშე რასაკეთე რასლოპა და იმის მერე აი თითქოს ის ეხა რო ვიხსენებ აი იგი ჩამრჩა ძალიან რომ ძალიან რაღაც აი უცნაურ ცუდ მდგომარეობაში ჩაიყენეს თავი რო სვამდნენ და იმის მერე რამოდენიმეჯერ ეცადე მაგრამ ერთვა არა ჩემი ან უნიკალური ის არის უნიკალური ადამიანი ხარ ვაკრე იმიტომ რომ იშვიათად ეგრე რა რომ საერთოდ სურვილიც არ ქონდეს ადამიანს რომ იდეიდა ჩემს ვიცნობ ეგეც რომ ერთი სიგარეტიც არ აქვს მოწეული და უბრალოდ დისტანცია აქვს რა ამ ყველაფრისგან მაგრამ ზოგადად იძახიან რომ დაავადება იცი როგორ ის კი არა ხო ბავშვობიდან ჩდება რა რაღაცაზე რომ ნერვიულობდე განვიცდიდე ვერ აი ხო მოგეშვება მოდუნდება ვერმა ანუ არ გედუნა აცო ხვდები რომ რაღაცა პრობლემა რაღაცაზე ვხელავ ანუ უმჯობესია რომ პირიქით რაღაც უფრო გონებამ რაღაც იმას ისე იმუშაოს რაღაც ისე მოქმედოს რომ ეგ მოგვარდეს ვიდრე რაღაც დავნიო ჩამეძინოს დავშტერდი და ის პრობლემა თავისით რავი არ მოგვარდება და რაღაც ხო რა აზრი ეგ არის ჯანსაღი მის დამოკიდებული ნამდვილად ნატა იცი რა მაინტერესებს შენ ასევე ერთ-ერთ ვიდეოში ნათქვამი გაქვს რომ შენი ახლობლები რაღაცებში შეება გვერდში არ დაგიდნენ შენი ტრანსფორმაციის პერიოდში ხო მე მგონი უფრო ჩემსავზე არ მისაუბრებ უბრალოდ ზოგადად შეკითხვა შემომდის მაგას და მაგას აი აქაც გითხრა არ დაგიდგებია არ ზე შეკითხვა ყველაფერს ექსპერტია სანდრო ექსპერტი რამე არც მე არ დამიდგნენ და არა ნუ არა ჩვენც არ დავუდგეთ აუი შენ თუ მე თუ ჩემი შვილი რაღაცას ისეთ გზას დაადგარაც მეც არ მომეწონა აი ამ დროს რას ვაკეთებთ ძალიან ხშირად არის როცა ჩვენთან მოდიან მაგ პრობლემით სანდროსთან რომ მინდა წონის კლება ან ჯანსაღის წონის კლება საერთოდ თავიდანვანება ჯანსაღის კვებაზე გადასვლა ანუ კარგად რო ვიკვებო და სახში არ მიწყობენ ხელს მოაქვთ ისეთი პროდუქტები უკვეთავენ მოაქვთ ასე შემდეგ რომ ნუ აი გინდა არ გინდა აი მაგას რა ვუყო როცა მე ამ ხელა კარგი გადაწყვეტილება მივიღე თან წონის დაკლებაც მინდა სიტყვაზე თან ჯანსაღი ადამიანიც მინდა გავხდა და აი გვერდში არ მიდგას ელემენტარულად დედა მამა აი ამაზე რა ვქნა როგორ გავაკეთო ესე და გავიზარდოთ და უნდა ვთქვათ რომ ამას მე ვაკეთებ ჩემთვის გასაგებია ის ტკივილი რა თქმა უნდა რომ გინდა ახლობლები გვერდში გეთქმენ და შეიძლება გულში რაღაც ჩაგწყვიტოს მაგრამ ამას ვაკეთებ ჩვენ საკუთარი თავისთვის რა და არავინ არ არის ვალდებული რომ ამაში დაგვეხმაროს და მაგაზე თუ ნუ დაავირჩიოთ რაზე ფოკუსირდებით იმაზე რომ რაღაცები არ გვეხმარებიან თუ ჩვენ ზრდაზე ხო აი ენერგია ძალიან ლიმიტირებულია ძალიან აი ეხა რაც ჩემი საქმიანობა დავიწყე კიდე უფრო გამოჩნდა ენერგია როგორი ლიმიტირებულია და ყველა რაღაცებზე რას მოახმარ ენერგიას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ან ამას მოახმარო ან ამას რომ რაზეც გამოახვინებ ყურადღებას ეგ არის შენი ანუ ენერგია ყველა ადამიანს აქვს limiterებულად, ხო? ესეც ეძახიან ხოლმე. სხერფლის როლი უყარს და დედმამისთან დაშოვლება ყველას ესეც ძალიან აქტუალურია. ხო, ენერგია გვაქვს ესე იგი ძალიან ცოტა. და ლიმიტირებული. ცოტა
ან ყოველდღიურად იცი როგორ გააჩნია როგორ ცხოვრობ და როგორ ხარ. მე დღეს ბევრად მეტი ენერგია მაქვს, ვიდრე 18 წლის რო ვიყავი, მაგრამ მაინც ლიმიტირებული. მე როგორ გავიგე, იცი, აი ლიმიტირებული გაქვს, ანუ ყურადღებას 9 რაღაცას ერთად ვერ მიაქცევ რა, რაღაც ერთი. ეგრე არის, სწორად გაიგო, ეგრე. რაღაც უნდა აირჩიო, ერთი აი როგორც ჩემს არ მომდიან და წონის დაკნევა მინდა. ოღონდ წონის დაკნევა პრიორიტეტებში არის მე-12. მანამდე ჯერ რაღაც სახში მეგობრები ხო უნდა შევხვდე ყოველ შაბათ-კვირას ის ქნა იქ ღამე ამ დროს უნდა დავიძინო, როცა მინდა ეს საჭმელს მე ვერ მოვიმზად რაღაც და მე-12-ია წონის დაკნევა. ანუ ყურადღება აქ, ანუ წონის დაკნევა უნდა, მაგრამ მე არ გამოდის რა, არის რაღაც ხო რა პრიორიტეტები და ყურადღება მაგის პრიორიტეტებში 25 რამე ვერ გექნება და ყურადღებას 25-ს ვერ მიაქცევ. რაღაც უნდა აირჩიო, არის ვიღაცება 2 რაღაც კონდეს, ვიღაც 3, ვიღაც 5, მაგაზე უნდა კონცენტრირდე და ეგ არის იმიტერე მე ეგრე გავიგე. ხო, ეგ არის ზუსტად თანაირ ერთი დღე რო წარმოიდგინო, ხო, თუ რაღაცა თან ნეგატიურზე ფოკუსირებას, ხო, მტკივნელ რაღაცაზე ფოკუსირებას, კიდევ უფრო მეტი ენერგია მიაქვს, გაცლის რა ენერგიას და დღე თუ დაიწყე მაგალითად მაგაზე დარდით, რომ დედა და მამა გვერდში არ მიდგანან, სავარაუდოდ მთელი დღე გამოყვება. მთელი დღე გამოგივა ხო, არაფერიც არ. შხამივით არის რა, რომ ჩაიღურება ჩვენს იმაში და პოზიტიურ რამეს უფრო რაც ხისტი ენერგია აქვს, უცებ მოიხმარ და მე შეგიძლია სხვა რამეზე გადახვიდე რა კიდე. და სანდრო რასაც იძახის, აი მე ჩემს თავს დღეს ვეკითხები ხოლმე სულ რომ აი რაღაცა გეგმა რომ აქვს, მინდა ვარჯიში დავიწყო. ვეკითხები ჩემს თავს რომ აი მართლა ვარ გამკეთებელი ამის? აი დაფიქრდი, გადახედე შენს წელს და აი ობიექტურად აღიარე. შეგიძლია თუ არ შეგიძლია, მზაობა გაქვს თუ არა? და თუ მზაობა არ გაქვს, ჯობია რომ ხო, არ უთხე, ხო რა, არ დააწყო. აღარ დახარჯო მათ, აი რაც მართლა 1 2 3 რაღაცა ჩამოწერა. პრიორიტეტი 1-ია ზოგადად. არ ვიცი რამდენიმე რატო გავხადეთ ერთს ნიშნავს რა. პრიორიტეტი არის. სუ კარგად ყოფნა, ხო, ალბათ ეგ. მარა ხო. ბოლო ჯამში, მაგრამ და ცოტა რაღაცა საფეხურები. არა, რა კარგია ესე დაფიქრდე, ანუ მე გულდაწყვეტი ენერგიას თავიდან გულდაწყვეტილიც აღარ დარჩები შენ თავთან რომ ვერ გააკეთებ და არ გამოგცემ თავიდანვე ობიექტურად უნდა შეხედო, გაანალიზო. თუ გამარტივია. ხო, ეგრე გასაკეთებლად ემოციურად ძალიან ბევრი რაღაცა ჭირდება იმ ადამიანს, რომ აქამდე მივიდეს. უნდა გაიაზროს, რომ დასრული არის. ხო. უნდა აიღოს საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა, უნდა აი ძალიან ბევრი რამე უნდა დაეწყოს, რომ აქამდე მივიდეს. მაგრამ ეგ არის ჩემი აზრით ის რაც დაეხმარება. თუმცა აი მე შემინია თავს მიცემ პრომოზე მოხსენ შეერჩევას. რაც არ უნდა რას საქმე კონდეს, რამდენიც არ უნდა კონდეს, უბრალოდ რამდენი ენერგიაც არ უნდა გჭირდებოდეს. დარბაზში რომ მიხვიდა ფიზიკურად რომ დაიღნები, დამიჯერე, ანუ ყველაფერს უფრო ხარისხენად მარტო ანუ გონება ფიზიკურად თუ აი ფიზიკური რასაც ქვია აქტივობა, ორგანიზმი ფიზიკურად თუ აქტიური აი მენტალურად ცოტა უფრო უჭირს ვიდრე რომ აი 1 საათი აი ყველას რაღაც 5 საქმე თუ გაქვს 10 წუთი მოაკლო 1 საათი ივარჯიშო იმ 5 წუთი რაც მოაკენე აი უფრო ხარისხენად გააკეთებ ყველაფერს და ამიტომ აი სხვა რაღაცები შეგნეცო გადაწევ ვარჯიში ეცადე არ გადაწევ კი 100% და ძალიან სამწუხარო მე ბევრად მეტი ენერგია გექნება ყველაფერზე და სამწუხაროა ბევრი ადამიანი ვერ მიდის, ანუ ვერ აღიქვამს ამ დადებით ასპექტს ვარჯიშის რა, იმიტომ რომ თავიდან ხომ მტკივნეულია. თავიდან არ არის ხარ ამ თვალად. და სხვა შეიძლება აი ვარჯიზე ჩემი ნათქვი რომ თავიდანვე უარყოფითი განწყობით ვინც მიდის, აუ ეხა ეს დროს მართმევს, აუ როდის მორჩება, როგორც დინით გაიღვიძა და გუშინ დედა ჩემი რატო არ დამეხმარ, რატო ისა იქაც რომ აი თავიდანვე რაღაც ცუდი და უარყოფითი იწყებ, როდის მორჩება, აუ დავიტანჯე ფეხები რატო მტკივა ხენება მერე ხო რა რჩუნია რომ აი პოზიტიურ მხარე დაინახო და მეტი ენერგია იგრძნო და აი ეგრეც არ უნდა ხნან ხო რა ეგრე არ უნდა მიხვიდე რა რომ ახლა მივდივარ რაღაც დავიტანჯო და წამერცხვას ყველაფერი ეგ არის ერთადერთი შემთხვევა როცა შეიძლება ვარჯიშმა აი კარგი ვერ მოქცეს რა მაგარი თემა ერთად პასუხობ კი ბატონო იმიტომ რომ მე ესეთ რამე შემამჩნია ჩემს თავში რომ აი ადრე მაგალითად ვაძალებდი ჩემს თავს ვარჯიშს იმიტომ რომ 6 წლის წინ რო გვიყო ლამაზი ხო მივიყო ყურადღება და დღეს ეგ მიზეზი ჩემთვის აღარ არის საკმარისი მოტივატორი რა
ანუ უნდა დავინახო, რომ ამის გარდა კიდე რაც უფრო ხანგრძლივად ვიცხოვრებ, უფრო ხისტი და ხარტი გონება მექნება, უფრო კარგად დავიძინებ, ხო? ცხოვრების ხარისხი შეიგრძნო, რომ აგიმაღლდება, ეგ არის ერთ-ერთი ყველაზე ის რა, რაც აი ხო, თან რამდენიმე ასპარეზია, ხო, სულიერი განვითარება, პიროვნული, რაც ინტელექტუალური განვითარება და ფიზიკური განცოდო არის ადამიანი, ამ სიტყვაზე ერთხელ ძალიან ისეთი კომენტარი დამიწერს, მაგრამ საცოდავიას კი არ ვიძახი, უბრალოდ ცოდო არის ჩვენი პოტენციალის დაკარგვა. იმაზე მაგ ვერ გავიხსენებ, ახლა ერთ-ერთ ფილოსოფოს კაცი აქვს ხო ნათქვა, მე მენს იძახის და ალბათ კაცია, რომ ცოდოა ყველა კაცი, ვინც რაღაც ხო ვერ რაღაც თავის ფიზიკური პოტენციალის პიკში არ მივა ისე იცხოვრებს რა. გაიგებს რამდენი შეუნია, ხო. და რა შეგრძნებები მოაქვს. ხო, აი ქანიცი გულისხმობს რა არ ვიცი, მაგრამ ძალიან სწორი თქვა. ალბათ ორივე, კი. სულია, ანუ შენ თუ არ იცი შეგრძნება, აი ძალიან მაგარი ვარჯიშის მე რა შეგრძნებაც გაქვს და ეგ თუ არ იცი რა ძალიან დიდ ნაწილს არ იცნობ ცხოვრების. ოღონდ მართლა. შენი თავი ხო, რავი, ძალიან მეეჭება რომ რაღაც არასწორს ამბობდეს. ცოტნე კაცი იყო მე 100% დიერა. ცოტნე იყო რაღაცები ეს. ჯერა და ეგრეა ნამდვილად რა. სულ სხვა სამყარო, აი ფიზიკურად რო ისე ხარ რა. საერთოდ სხვა დონეზე კონტაქტ. მანდაც ძალიან ბევრი რაღაც ახლა ერთად კითხვაში ეგეც მაქვს აქ დარბაზში მისვლის რო ეშენია ხალხს, იმიტომ ისევ და ისევ იმიტომ რომ დამცინებენ რა სიტყვიან ვერ ვარჯიშებ, ან ცუდი ტანი მაქვს, ან ვარჯიში არ ვიცი, არასწორად ვაკეთებ და ასე შემდეგ და ისევე და აი მაგიც კი შეიძლება რომ ვარჯიში ვერ დაიწყოთ და უამრავი ადამიანი ეგეთი ერთი წამით არ ვფიქროთ რომ არ არის ესე ჩვენ Facebook დახურული ჯგუფი აქვს სანდროს 80,000 კაცი გაერთიანებული სულ აი ყოველი მეორე იწერება რომ მივალ დარბაზში რა გავაკეთო როგორ მცხვენია ყველა მე მიყურებს მგონია ამიტომ მარტო მაგაზე არ არის რომ აი რაღაც გეზარება და შემდეგ შეიძლება შენ იმდენად მენტალურად აი ამითი ეს აზრები გაქვს თავში და შემდეგ რომ ვერ აკეთებ. ხო, უბრალოდ იცი იქიდან მერე შემოსული პოზიტივი ყველა ვარიანტში ღირსო მინიმუმ რაღაც სადომაიც. ხო, გაბედო და გადადგა და აი მანდ მოდი გაბედე დაწყებაზეც გვესაუბრე. ესე იგი ნატას აქვს რა დავარქვა პროგრამა თუ ხო პროგრამა გაბედე დაწყება ესე ქვია მოდი ახლა ნატა გვეტყვის რა ჩემი საყვარელი პროექტი არის რომელიც უცებ გაჩნდა რაღაც ექსპრომტად რა გაინტერესებთ რაზე არის როგორ არის აი ჯერ და მე კითხვებს დავსვამ მე რომ ხალხმაც გაიგოს მე რო გადავხედე ჩემს განვლილ ცხოვრებას მივხვდი რომ ყველაზე მაგარი რამე რაც გამიკეთებია ცხოვრებაში არის გაბედვა ხო რაღაცა აი თუნდაც ამ გვერდის გაბედვა ხო ხა აქ რო ვარ მაგის დამსახურება არის რა აი რაღაცა რაც გულში გაქვს და ყველა ადამიანს გვაქვს რაღაცა გულში ზოგი არ აღიარებს რო აქ მაგრამ ყოველთვის გვაქვს რაღაცა ღრმა სურვილები მოქმედება რომ მაგას მიაღწიო და არის ძალიან პრაქტიკული გარემო, ანუ უბრალოდ რაც თეორიებს არ განვიხილავთ, თუმცა თეორიებსაც ვაწვდი, იმიტომ რომ აი მნიშვნელოვანი არის, რომ რაღაცებს სახელი დაარქვა, ხო? რა მჭირს, რა არის თვითსაბოტაჟი, რატო უქმნით ჩემს თავს ხელოვნურად დაბრკოლებებს და ასე შემდეგ. მაგრამ არის აი პრაქტიკული სავარჯიშოები და ვიკრიბებით რაღაც პერიოდულობით და სულ მიდის მოკლედ საკუთარ თავზე დაკვირვება, რომ აი რო წავედი დარბაზში და ვივარჯიშე, რა შეგრძნებები გამიჩნდა, თუ არ წავედი, რატო არ წავედი, რა მაყოვნებს და რეალურად არის ხო პროფესიული განვითარება არის რაღაც მხრივ. იმიტომ რომ მიზნების უმრავლესობა არის ხოლმე რაღაცა გვერდის გახსნა, ბიზნესის დაწყება. მაგრამ შეიძლება იყოს პირადი მიზანიც რა, აი დარბაზში სიარულის დაწყება. ანუ როცა რაღაც ვალდებული ხარ, თითქოს აკვირდები, მოკლედ როგორც მივხვდი ხო, რაღაცა როცა ანგარიში შენი როლი იმით რა. იმიტომ რომ ყველაფერი ხომ აქედან მოდის, აი ვარჯიშიც რეალურად წარმატებულად ხანგრძლივად რო ივარჯიშო, გჭირდება ძალიან ძლიერი შინაგანი სამყარო. რომ აი თუნდაც აღიქვა ის, რომ ეხლა მე დარბაზში წასვლა, იმიტომ მეშინია, რომ ახალ გარემოში აღმოჩნდები და გაანალიზო, რომ მე მეშინია, რომ დამცინებენ, მე მეშინია, რომ რაღაც ვერ გამოვიყენებ ტრენაჟორს, ან რამეს ვერ გავაკეთებ და მიუხედავად ამისა მაინც გაკეთება. ანუ ეგ ემოციური გამძლეობა, აი რამდენად შეუულია ადამიანს, რომ ეს დისკომფორტი დაიდიოს რა და დისკომფორტით მივიდეს. აი ეგ არის გადამწყვეტი ჩემი აზრით
რაც დისციპლინაში საერთოდ და იმ მაგას ვუზიარებ და ვასწავლი და ძალიან მაგარი შედეგები გქონდა. მითხარი ნატა როგორ უნდა რაღაც აცხადებ ხოლმე ამას? 15 მაისი იქნება მეორე ნაკადი ხა? მაშინ მე მინდა 15 მაისს დაგეხმარება ძალიან მოა. კი, მინდა. კაი, მაგაზე დაგელაპარაკეთ, მე გაგანდობთ რა გავაკეთე, მაგრამ თან მოდი ერთად ვქეთ 15 მაისს არის შემდეგი რეგისტრაცია და ამას როგორ ვაკეთებთ? ონლაინ ფორმატია ალბათ ესეც. ფიქრობ ჯერ. ფიქრობ. შენ ჩამაწვეთე ისეთი არ ფიზიკურადაც მინდა მე ჩახვედრა. იცი რა არის? როგორ შეგვიძლია, იცი, შეგიძლია. ცოტა უფრო რაღაც აი კიდე უფრო კარგი შედეგები სავარაუდოდ ფიზიკურად ცოტა სხვანაირი რაღაცა. ანუ სხვა შეგრძნებები მოდის, ნახე. ენერგიაც რაღაც ხო რა, სხვანაირი. პირველი რამდენად ხო შესაძლებელი. სანდრო, პირველი სასერტიფიკატო ჯგუფი რო გქონდა, ხა იქ ვიღაცები უცხოეთიდან ერთვებიან, ზოგი ვერ მოდის რაღაცა, რა თქმა უნდა, ეს არის flexible, კიდე ისე იყავ, კიდე ისე. მაგრამ აი ბოლოს ვინც დადიოდა ჯგუფში, ისე შეიკუნენ, ისე დამეგობრდნენ. ხო გავაკეთეთ ეს სერტიფიკატების გადაცემის ცერემონიალი გავაკეთეთ. ისეთი კარგი იყო იქაც, ისე ანუ აი ისეთი დადებითი ემოციები მოდის, რომ ეხაც ერთ კვირაში ვიკრიბებით ისევე სადღაც ანუ აი უნდა რა, ძალიან კარგი ის მოდ ვინც ონლაინ იყო, ხა ისინი არ არიან უფრო ეგრე რა. ჩვენ ონლაინ ვიყავით და ძალიან დავმეგობრდით და რო ჩამოვედი შევხვდით და ნუ გააჩნია კიდე იქ როგორი გარემო დატრიალდება და თვითონ ის ადამიანი როგორ ბევრ ამას გააჩნია. რა, კიდე ესეთ რაღაც დავაფიქსე, რომ ადამიანებს როცა რაღაცა მიზანი აერთიანებთ, ძალიან კავშირდებიან. მეორე შემთხვევა, რომ ტრავმა აერთიანებთ, არამე წუხილი. მანდაც, მაგრამ უფრო სხვა გარემო არის რა, მაგალითად გარდასახვაში უფრო ეგ გარემო არის, ხო, უფრო ღრმა და ეგ გარდასახვა მეორე პროექტი, აი რომელსაც ხურავ მე მგონი ნელ-ნელა და გამოშვიდობების ის მაქვს. კარგი, მოკლედ ის რაც გაქვს ეს გაბედე დაწყება ძალიან საინტერესოა, ჩემთვისაც საინტერესოა, მე სავარაუდოდ დიდი ალბათობით ჩავერთვები და გირჩევთ ყველას შეუერთდეთ ნატას და დავმეგობრდეთ, რა ვიცი, მე ძალიან მიყვარს ზოგადად აი მართლა კარგი საინტერესო ხალხთან უფრო სწორად, აი საინტერესო ხალხთან ურთიერთობა რაც ახლის გაგება, მე შენ თავზეც იმდენ რამეს ახალს აღმოაჩენ კარგს და მე მგონი მაგაში გვეხმარება ნატა ზუსტად პირველ რიგში. სიღრმეში ჩასვლა და გაბედე შენაირი ადამიანები არიან ხოლმე და აი მეც აი რომლებიც მზად არიან და უნდათ წინსვლა და არელიან. ცოტა უნდა მიხვდე რაზეა საერთოდ, ამიტომ უნდა უკვე მართული რა. ცნება უნდა უნდოდეს ყველა. ცოტა უკვე უნდა იყო აზრზე მოსული ესე ვიტყვი რა. მაგრამ კარგი რაღაცა არის ნამდვილად და ძალიან საინტერესოა ჩემთვისაც და სიამოვნებით. პორტუგალიაზეც მაშინ გითხარი, რომ ეგეც მაგალითად ძალიან დამაინტერესა და ერთი-ორი სიტყვით, აი ესეც რაღაც ასეთი გასვლა იყო თუ როგორი? პორტუგალია იყო ერთჯერადი გასვლა, მეგობარი მყავს პორტუგალიელი უახლოესი და რაღაც იგივე საქმიანობს, რასაც მე და გადავწყვიტეთ, რომ შევერთებულიყავით და თავარი მიზანი მაგ გასვლითი ტურის იყო ხო, დაახლოებით გაბედეს თემა იყო, რომ აი უფრო კარგ გარემოში. რისი კეთება გინდა, ხო, რა გაწუხებს, რისი შეცვლა გინდა და გაზიარება ჩემიც და ჩემი მეგობრის გამოცდილების, იმიტომ რომ ისიც ძალიან რისკიანი გადაწყვეტილება მიიღო, მწერლობა გადაწყვიტა და კიდე საერთოდ ვერც კი წარმომიდგენია, რამხელა რისკია და ხო, აი მაგას უზიარებდით, ქართველები წავიყვანეთ და ინგლისურ ენაზე ჩავატარეთ რამდენიმე დღიანი შეხვედრები, ძალიან კაი იყო. ძალიან კაი იქნება ჯერ ხო უკეთ კარგი გარემო, სხვანაირი, უცნაური, მე რაღაცა გადაბმულად ხშირი კომუნიკაცია და შეხვედრა და ალბათ ძალიან კარგი experience არის და სიამოვნებით. ძალიან მომეწონა, ისე მომეწონა, რომ ჩვენც კი ვიფიქრეთ, ასე ჩვენ შენგან გავიგე პირველად, ანუ ესე ძალიან ბევრ გვერდს ვერ ვადევნებ თვალს იმდენი საქმე გვაქვს, რომ არ მაქვს დრო უბრალოდ და აი ეს რომ მოვისმინე, მომინდა რომ ჩვენი ძალიან გვაკლია ეგ და მეც უმაკ ეგ სფეროშიც რაღაც ეგეთი გავაკეთოთ. ამიტომ არ არის ცუდი აზრი, მეორესაც თუ გააკეთებ, ძალიან საინტერესო იქნება. სხვათა შორის ისე მალე გავიდა 1 საათი, იმდენი კითხვა გვაქვს. ნახევარი კითხვები არ დამისვია. ცოტა ღრმად რო ლაპარაკობ. ეგ ჯობია მე მგონი ვიდრე უცებ. ხო. ეს უფრო საინტერესოა. საინტერესოა არის. კაი, მაშინ ერთი ალბათ ეს ერთ-ერთი ყველაზე კაი კითხვა არის შენი მოსაზრება დისციპლინაზე. იმიტომ დისციპლინა ზოგადად ერს არ ვიცი მარტო საქართველოსშია თუ არა ეგრე მგვაკლია. ჩაეწერა ეს დისციპლინის ამბავი.
მოკლედ, გითხარი რა, რატო აქვს ზოგს უფრო მეტი და ზოგს ნაკლები? რა დგას დისციპლინის უკან რა, ანუ სიზარმაცე, ანუ აი 1000 რაღაც აზრი მიტრიალებს ხოლმე დისციპლინასთან რომ მიდის, აი შენი მოსაზრება მითხარ და მე ჩავეძიოთ კიდე ცოტა ხანი. ხო, მთავარი შეხედულება რაც დისციპლინაზე არის ხოლმე, არის ის, რომ ზარმაცი ხარ, ხო, თუ არ შეგილია სისტემატიურად რაღაცის კეთება და მეც მაგას თვლიდი, რომ რაღაცას თუ არ ვაკეთებდი, სიზარმაცის ბრალი იყო. დღეს მე ასე უყურებ, რომ ორი რამე განაპირობებს შენს დისციპლინას. პირველი არის ის, რომ რეალურად რა საქმესაც ეჭიდები, გააცნობია, რომ რამდენად გინდა, რომ გამოგივიდეს, ანუ რამდენად შენს ღირებულებებს მართლა შეესაბამება რა, იმიტომ რომ ჩვენ ხო ისეთ სამყაროში ვცხოვრობთ, სადაც სხვები გვეუბნებიან, რას უნდა ვაკეთებდეთ და როგორ უნდა ვაკეთებდეთ და ადამიანი რაც სულიერად განვითარებული უნდა იყოს, რომ მაგისგან დისტანცირდეს და აი მართლა მე რა მინდა რა. ეგ რაც შინაგანი мотиваცია რო გაქვს, ბევრად უფრო მარტივი არის, ასე ვთქვათ, დისციპლინის შემოტანა. როგორც ჩემთვის, რომ ვარჯიშობ, არა, იმიტომ რომ ლამაზად გამოვიყურებოდე. ზოგადად ხო ეგრე ითვლება. რომ უნდა დიეტო და ივარჯიშო, რომ იყო ლამაზი. მაგრამ ეგ მე მთლად არ მეხმიანება დღეს, ანუ უფრო მსუყე მიზეზი მჭირდება, რომ მაგაზე ენერგია დავხარჯო, ეგ ერთი და მეორე დისციპლინა არის კეთება მაშინ, როცა არ გინდა რაღაცის კეთება რა. თუ რაღაცის კეთება ძალიან გსიამოვნებს, ეგ სხვა დისციპლინა აღარ არის, ბოლოდ გისწორდება და აკეთებ რა, არ ვიცი. დისციპლინა არის, როცა აი мотиваცია რო უკვე განალდება და აღარ გაქვს. აი ემოციურ ტკივილს რო განიცდი, ისე რო გეზარება დარბაზში წასვლა, მაინც მიდიხარ და უკავშირდება ემოციურ ტევადობას ისევ რაც თქვი, რომ რამდენად შეგილია, რომ დისკომფორტში დარჩე და მაინც იმოქმედო, ისე რომ არ გამოვარდე საერთოდ წყობრიდან რა. ეგ ორი რამე. ემოციებთან ურთიერთობა უნდა, ემოციების მართვა ვინც არ იცის, დისციპლინა არ გამოვა. სულ იქნება დამოკიდებული იმ პირველ იმპულსზე და ეხა მინდა, ეხა არ მინდა, ეხა ის მინდა, ეხა არ. და სულ სადაც კომფორტულად ვარ, მარტო ძირითადად იმას აირჩევს. იცი რა არის, მანდაც მე ესეთი რაღაცა ვუკეთებ ჩემ თავს, რომ დავიწყე იმ კომფორტის ზონიდან გამოსვლა, რაც არ სიამოვნებს იმის კეთება, უნდა დავიწყე სხვა შეს გამიზნულად, ანუ აი ზუსტად ვიცი რა არ სიამოვნებს, ეხა ეგენი უკვე კარგად ვიცი და აი გადავწყვიტე რომ ისინი გავაკეთო, რაც არ სიამოვნებს უმეტეს შემთხვევაში. ანუ ის კი არა რაც ცუდია ჩემთვის და შემდეგ, რაც აი დისკომფორტს მიქმნის. და მე მგონი ეს რომ რაღაც ოღონდ კარგი უნდა იყოს უეჯი მე რაღაც სიამოვნებს და სმადავიც სმადაზე არა მაქვს კარგ რაღაცაზე რაც კარგია დადებითია რა თქმა უნდა აი პირველი მიზეზი რაც თქვი თანხwebdriver-ში უნდა იყოს შეხედვას ხო დადებითი რაც არის მაგრამ გაურბი ვარ იმიტომ რომ დისკომფორტია მაგრამ კარგია კარგი ანუ რა თქმა უნდა მაგვიგოლის ხო და ნუ იცი რომ დადებით შედეგს მიტანს და გაგხსნის და განვითარდები რაღაც და განვითარდები ზუსტად ეგ არის დისციპლინა არ არის მოკლედ რომ ვთქვა სიზარმაცე რაცაც ბევრი გვეუბნება და გვაგონებს ბავშვებს შენ ზარმაცი ხარ ვეუბნები ყველაფერს შეგვიძლია სიზარმაცე დავარქვათ მაგრამ რეალობაში არის ხედვა უნდა გქონდეს შენი ღირებულებები უნდა იცოდე და ემოციური ტევადობა უნდა გქონდეს და სიზარმაცე თითქოს არის უბრალოდ ხასიათის ნაწილი რომ შო ეგრე დაიბადე და ეგრე დაასრულე ვერ მოიშორებ მაგ სიზარმაცეს არ ნამდვილად არ და ყველაფერს მოშორება და ყველაფერს გამოსწორება არის შესაძლებელი და ყველაფერს შეცვლა თუ მოინდომე ადამიანის შეუძლებელი არაფერი არ არის ჯერ უნდა სურვილი გაგიცნოს ესე იგი ნატა ისე არ მინდა დამშვიდობება შეთა ვერ წარმოიდგენ ამიტომ მოდი ესეთ რაღაცაზე შევთანხმდეთ რომ რაღაცა პერიოდში კიდე შევხვდებით და კიდე ვისაუბრებთ იმიტომ რომ მართლა ნატამ კი იცის გავუგზავნე სანდრომ არასდროს არ იცის ხოლმე პირდაპირ სპონტანურად მოდის და საუბრობს და მე წინასწარ რაღაცებს ვაკეთებ და მართლა ნახევარ კითხვებზე ნაკლები გავიარეთ მე ნახევარი კითხვები მე რაც გქონდა გონებაში თითქოს ხო და მეტი გქონდა მაგრამ ესე კარგ მოსაუბრესთან ესე იცის ხოლმე დრო გაგეპარება ძალიან დიდი მადლობა ხო მეტიც კი ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის ძალიან საინტერესო იყო ხალხსაც დაეხმარები ზუსტად ვიცი იმიტომ რომ ჩვენ მსმენელი გვყავს ძალიან ერთგული მსმენელი გვყავს მათ შორის და ისეთი ვისაც აინტერესებს რეალურად ისწავლოს რაღაცეები და და ცნება რომ უნდა ხო აი ეგეთები არიან ნამდვილად
ჩვენ ნატას ყველანაირ მონაცემებს, როცა YouTube-ით ეს ეპიზოდი დაიდება, დავდებთ. მანამდე Instagram-ზეც გავაზიარებთ ამ ყველაფერს და მოკლედ აგერ ნატა დააფოლოვეთ, უსმინეთ და აყევით, კაი რაღაცას გასწავლით. დიდი მადლობა და დროებით. მადლობა ანა ხონდ.